საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს სახელმწიფო ჰიდროგრაფიულ სამსახურში ოფიციალური განვითარების დახმარების ODAS პროგრამის ფარგლებში სამხრეთ კორეის ჰიდროგრაფიული სააგენტოს ინჟინრებისა და ექსპერტების ტექნიკურ ჯგუფთან შეხვედრა გაიმართა, სადაც განხილული იქნა 2021 წელს პროექტი დაგეგმილი აქტივობები. სპეციალისტების მიერ დათვალიერებული იქნა საქართველოს ნავსადგურები და გაკეთდა ანალიზი საქართველოში საზღვაო კარტოგრაფიის განვითარებისთვის საჭირო მოთხოვნების შესახებ, რის შესაბამისად კორეის მხრიდან ეტაპობრივად განხორციელდება სპეციალური აღჭურვილობისა და ტექნიკის საქართველოსთვის უსასყიდლოდ გადმოცემა. ამ ეტაპზე კორეის მხარე საქართველოს სახელმწიფო ჰიდროგრაფიულ სამსახურს ჰიდროგრაფიული კვლევებისთვის საჭირო 9.5 მილიონი ლარის ღირებულების ტექნიკა გადმოეცა. ანია세요. 저는 한국에서 왔습니다. 저는 그 조지아고 საქართველოში ჰიდროგრაფიული ინფრასტრუქტურის განვითარებას გულისხმობს. ვიმედოვნებთ, რომ აღნიშნული პროექტი კიდევ უფრო გააღრმავებს ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობას. სამხრეთ კორეის მხარე ახორციელებს საქართველოს სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახურის ოფიციალური დახმარების პროგრამას, რომელიც მოიცავს 4 წლის განმავლობაში 6-7 მილიონ დოლარის ღირებულების სპეციალური საკვლევი ხელსაწყოების და აღჭურვილობის გადმოცემას, ასევე სპეციალიზებული საკვლევი გემის მშენებლობას და საქართველოსთვის გადმოცემას, თანამშრომელთა დატრენინგებას კორეის სახელმწიფოში სპეციალიზებულ სასწავლებლებში, თანამშრომელთა ერთობლივ სამუშაო პროცესის წარმოებას როგორც საქართველოს საზღვაო სივრცეში, ასევე კორეის სახელმწიფოში, ერთობლივი პროდუქციის საზღვაო სანავიგაციო რუკების შექმნას. ეს აქტივობები მნიშვნელოვნად განავითარებს საქართველოსის საზღვაო კარტოგრაფიის სფეროს. სამხრეთ კორეის ოფიციალური განვითარების დახმარების ODAS მხარდაჭერის ფარგლებში 4-წლიანი პროექტი ორ ქვეყანას შორის ჰიდროგრაფიული კვლევებისა და კარტოგრაფიის მიმართულებით თანამშრომლობას, კადრების გადამზადებასა და ტექნიკურ მხარდაჭერას გულისხმობს. პროექტის ღირებულება 5-დან 6 მილიონ ლარამდე შეადგენს.